მოკალათით ეკრანებთან, რადგან დღეს ვისაუბრებთ UFC-ს მებრძოლზე, რომელიც აპირებს ისლამ მახაჩევის დამარცხებას და ამისათვის მოსამზადებლად ის ჩამოვიდა საქართველოში. ამ ვიდეოში გავიცნობთ იენ მაჩადო გერის, ვნახავთ მის ბიოგრაფიას, ვნახავთ მის ყველა ბრძოლას UFC-შიც და UFC-ს გარეთ და რაც თავარია გავიგებთ, თუ რატო ეზიზღებათ მთელ სოფლიოში ეს მებრძოლი. სანამ დავიწყებ, იქამდე შეგახსენებთ, რომ ამ გადაცემის სპონსორია Burger Paradise, რომელსაც დღესდღეობით აქვს 30%-იანი ფასდაკლება და ასე რომ შეგიძლიათ ნებისმიერი გამოძახების სერვისი ჩაწეროთ Burger Paradise, ამოარჩიოთ ყველაზე გერმრიელი ბურგერი და ისე უყუროთ ამ ვიდეოს. UFC-ს მომავალი მებრძოლი დაიბადა ირლანდიაში 1997 წლის 17 ნოემბერს. იენი თავის ბავშვობას იხსენებს როგორც მშვიდ და უდარდელ დროს, რომელიც სიყვარულით იყო სავსე. მამამისი ხშირად ავადმყოფობდა, ამიტომ ოჯახის შენახვა დედამისს უწევდა. იენს ბავშვობიდანვე იზიდავდა სპორტი, როგორც მისი ასაკის უმრავლესობა თავიდან ბიჭი იყო გატაცებული ფეხბურთით, თუმცა 10 წლის ასაკში სერიოზულად გადაწყვიტა ვარჯიში დაეწყო კრივში. გერის მართლაც კარგად გამოსდიოდა ასპარეზობა ამ სპორტის სახეობაში, ის ბრწყინავდა შეჯიბრებებზე და ოცნებობდა მსოფლიო ჩემპიონობაზე. მაგრამ ყველაფერი შეიცვალა, როდესაც UFC-ში კონორ მაკგრეგორის ვარსკვლავი აინთო. იენს მაშინვე მოუნდა ყოფილიყო ნოტარიუსივით და MMA-ზე გადაერთო. იმისათვის, რომ უფრო მრავალმხრივ განვითარებული მებრძოლი გამხდარიყო, ირლანდიელმა კრივს დაუმატა ჯუდოს ვარჯიშები და 18 წლის ასაკში ამ სპორტის სახეობაში მოიპოვა შავი ქამარი. გერი ვარჯიშებთან პარალელურად სწავლობდა კოლეჯში, თუმცა ერთ დღეს სახლში გამოუცხადა სულ ყველას, რომ ანებებს თავს სწავლას და მთლიან დროს უთმობს ვარჯიშებს. მან აუხსნა ოჯახის წევრებს, რომ მალე ის გახდება მეორე კონორ მაკგრეგორი. ეს დედაჩემი სერილია. დროის დახარჯვა იმისათვის, რომ გახდე კონორ მაკგრეგორი სისულელია. ეს არის უბრალოდ ოცნება და ამიტომ მე შენ მხარს არ დაგიჭერო. ახლა კი მე UFC-ში ვარ. გერიმ დაანება თავის სწავლას, მოეწყო ბიძამისის კომპანიაში ფანჯრების მწმენდავად, მუშაობდა სრულ განაკვეთზე, საღამოს კი დარბაზში ვარჯიშობდა. როდესაც იენი მოძლიერდა, მან გადაწყვიტა თავი მოესინჯა სამოყვარულო MMA-ში. მისი მიზანი იყო Cage Warriors ორგანიზაციაში მოხვედრა. ევროპაში ეს პრომოუშენი ყველაზე პოპულარულია. აქედან კარიერას UFC-ში ბევრი ცნობადი მებრძოლი იწყებდა, მათ შორის კონორ მაკგრეგორიც. ერთ წელიწადში იენმა მოყვარულებში 7-ჯერ იჩხუბა. ის მხოლოდ ერთხელ დამარცხდა თან გადაწყვეტილებით, დანარჩენ 6 შეხვედრაში გერი უკონკურენტო იყო. მან ყველა თავისი მეტოქე ერთმანეთის მიყოლებით დააფინიშა. ის Cage Warrior-მა ეგრევე შენიშნა, გამოუგზავნა ახალგაზრდა სპორტსმენს მოწვევა და 2019 წლის 16 თებერვალს იენ გერის დებიუტი შედგა 22 წლის ასაკში პროფესიონალებში. პირველ ბრძოლაში ახალბედა სპორტსმენმა გამარჯვება მოიპოვა მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით და ეხლა იწყება ირლანდიელის ფინიშების სერია. პირველი, ვისაც არ გაუმართლა, იყო მატეო სეგლია, რომელიც მოდიოდა პროფესიონალებში 4 გამარჯვებიანი ვინსტრიკით. იმის მიუხედავად, რომ მატეომ პირველ რაუნდში მოახერხა 21 წლის გერის ცხვირის დაზიანება, მან ეს ბრძოლის მონაკვეთი მაინც თავის სასარგებლოდ დაასრულა. გერი ამ რაუნდში განსაკუთრებულად კარგად მუშაობდა ფეხებით და ჭიდაობაშიც დომინირებდა. The fight where Ian Gary can take it. He covered a lot of distance coming forward. Now sticking from the Italian. He's looking for those leg locks. Beautiful kick down from Ian Gary, punishing the leg. Especially he's going to try and do it big that he's not getting a little bit of upkeep, escaping his clutches. Oh, getting a short right hand from Gary. Tries that head. გერის დომინაცია მეორე რაუნდშიც გაგრძელდა. მან ჯერ თავის მეტოქეს დაუცხრილა ფეხები და მერე მოულოდნელად ყბაში ჰაიკიკი გაუტარა, რის მერეც მიაყოლა მუხლი ნახტომში და მოიპოვა თავისი პირველი გამარჯვება ნოკაუტით პროფესიონალებში. შემდეგი იყო მეტ პიგლაკი. ამ მებრძოლსაც კარიერაში მარცხი არ უნახია და მოდიოდა პროფესიონალებში 2 გამარჯვებიანი სერიით. სხვათა შორის Cage Warriors წამყვანი ჟურნალისტი, რომელიც გერის ყველა ბრძოლას აანონსებდა ამ ორგანიზაციაში, მომავალში სპორტსმენის მეუღლე გახდება. მაგრამ მოდით ყველაფერს მივყვეთ თანამიმდევრობით. მეთან შეხვედრა გერიმ ძალიან აქტიურად დაიწყო, თუმცა პირველივე წამებზე უძლიერესი ოვერჰენდი გაეპარა. დარტყმა იმდენად ძლიერი იყო, რომ იენი წაბორძიგდა, მაგრამ ეგრევე შეუვარდა მეტოქეს კლინჩი, სადაც მოახერხა აღდგენა. როგორც კი ირლანდიელი მოფერიან და მან დაიწყო პიგლაკის დალეწვა ჯერ კლინჩში, შემდეგ მიწაზე და ბოლოს მოექცა მას ზურგიდან და დაახრჩო. ეს იყო გერის კარიერაში პირველი და უკანასკნელი ფინიში საბმიშენით. Ian Gary.
10-თვიანი პაუზის შემდეგ გერი დაუბრუნდა Cage Warriors. ის დაუპირისპირდა ბრიტანელ დებიუტანტს ჯორჯ მაკმანუს, რომლის ფსევდონიმიც იყო ჯალათი. ეს შეხვედრა გრძელდებოდა 2 რაუნდს. გერი პირველ რაუნდში დომინირებდა, ეფექტურად უნადგურებდა მეტოქეს ფეხებს ლოუ-კიკებით, თამამად შედიოდა ცვლაში და ძალიან დამაზიანებლად მუშაობდა პარტერში. Going for a throw here. Ensure that the Manis can't extend and let's give a little bit of confidence. Shot from Gary to end the round. ჯალათი მეორე რაუნდზე მაგარი დალეწილი გავიდა. გერი აღემატებოდა თავის მეტოქეს სისწრაფეში, ეფექტურად იცავდა თავს გდებებისგან და დისტანციიდან კარგად ცხრილავდა. რაუნდის მეორე ნახევრიდან ბრძოლა იყო უპასუხო და ცალმხრივი. იენი ბრუტალურად ცემდა თავის ოპონენტს იქამდე, სანამ საჭს არ შეეცოდა მაკმანუსი. ეს იყო გერის ზედიზედ მეოთხე გამარჯვება მარცხის garaშე. Off the jab, body shots from McManus stunning. Oh, power behind these throws as well. Below, McManus fires back. McManus. Oh, another big head kick, and it's over, and he's got him on. Of TKO in the red corner, the future. Ian Gary. The future Ian Gary. შემდეგი იყო ლოურენს ჯორდან ტრეისი. შეხვედრა გერიმ გდების მცდელობით დაიწყო, მაგრამ ოპონენტმა კარგად დაიცვა თავი და საპასუხოდ მას დაახვედრა რამოდენიმე მუხლი თავში. ირლანდიელი გამოძრამ შემოარტყა ტრეისის რამოდენიმე სილა კლინჩი, შემდეგ ბადესთან დაცხრილა, გადაიყვანა მიწაზე და ბრუტალურად ჩაქოლა. ამით ახალგაზრდა სპორტსმენმა თავის ზედიზედ მეხუთე შეხვედრა მოიგო და კიდევ უფრო მიუახლოვდა სატიტულო ბრძოლას. 2021 წლის 19 მაისს იენ გერი საპრეტენდენტო ბრძოლით შეხვდა ბანჯგვლიან როსტემ აკმანს. აკმანი იყო ყოფილი UFC-ს მებრძოლი რეკორდით 6 გამარჯვება და 2 მარცხი. აღსანიშნავია, რომ ამ სპორტსმენმა 6 შეხვედრიდან 5-ში მოიპოვა გამარჯვება ნოკაუტით, 1-ში კი საბმიშენით. ამ შერკინების პირველ რაუნდში გერი თავის ოპონენტზე უკეთესი იყო და თავის სასარგებლოდ დაასრულა ეს ბრძოლის მონაკვეთი. The jab of Gary is so We'll have to see how that goes. Eddie in this fight, very physically strong, straight in. He said that he wants to looks for the body target, gets it. where the arms are coming from at the moment. So when he goes belly down, you want to switch to those double flippers, but this is still a very good position for the light tap. Really aggressively looking for a choke, but to get underway. მეორე რაუნდში თითქოს შეხვედრა გათანაბრდა. ბანჯგვლიან კაცმა მოახერხა პატარა აქტივობა, თუმცა შუა რაუნდში ბადესთან იენი უმაგრესი კომბინაციით აფეთქდა და გაუშვა ზეზოს შთამომავალი ღრმა ძილში. ეს იყო გერის კარიერაში უმნიშვნელოვანესი გამარჯვება, რომელმაც მას სატიტულო ბრძოლის უფლება მოუტანა. Beautiful finish. Declaring your winner by way of knockout in the red corner, the future. და ის სანამ გერი Cage Warriors სატიტულო ბრძოლას მიიღებდა რამოდენიმე თვით ადრე, მან ჯერ დაიზიანა მუხლი და შემდეგ ის გააძევეს გუნდიდან, სადაც ის ემზადებოდა. თურმე გაძევების მიზეზი იყო მწვრთნელების მიმართ უპატივცემლობა, ასევე ის სპარინგ პარტნიორებთან ძალიან გამომწვევად იქცეოდა და დაღალა დარბაზის მებრძოლები მუდმივი ვიდეოების გადაღებით. როგორც იძახიან იმის მერე, რაც გერის შეუყვარდა Cage Warriors ჟურნალისტი ლეილა, ის რადიკალურად შეიცვალა. მაგრამ იმის მერე, რაც ლეილა გახდა იენის მენეჯერი, კონფლიქტები თან გუნდელებთან გაათმაგდა. მომავალში თვითონ გერიც იტყვის ინტერვიუში, რომ ლეილა პირდაპირ ითხოვდა მას მებრძოლებთან კონფლიქტს, მაგრამ ამ თემას კიდევ დაუბრუნდებით. 2021 წლის 26 ივნისს ლონდონში იენ გერი 77 კილოგრამში სატიტულო ბრძოლას მართავს ჯეი გრანტის წინააღმდეგ. იმ დროისათვის გრანტი ნამდვილი ვეტერანი იყო, რეკორდით 17 გამარჯვება და 6 მარცხი. მანამდე ჯეიკმა 70 კილოგრამში ორჯერ ჩაატარა სატიტულო ბრძოლა. ორჯერვე ჩემპიონობის ოცნებამდე ერთი ნაბიჯი დააკლა, ამიტომ მან გადაწყვიტა წონაში ასვლა, სადაც შეხვდა გერის. გრანტი ნებისმიერი სტრაიკერისთვის დიდ საფრთხეს წარმოადგენდა. მისი მთავარი ძალა იყო ფენომენალური ჯიუ-ჯიტსუ. იმ მომენტისათვის მოპოვებული 17 გამარჯვებიდან 13 მან საბმიშენით დაასრულა. ის ნამდვილი ანაკონდაა, რომელსაც უყვარს მეტოქის ღრმა წყლებში შეყვანა, ზურგის აღება და დახრჩობა. იენი უკვე მაშინ აქტიურად იყენებდა The Future-ის იმიჯს და აცხადებდა, რომ ის ახალი კონორ მაკგრეგორია. გრანტს ეს ყველაფერი აშკარად აღიზიანებდა და ამიტომ ის საჯაროდ ეჭვკეშ აყენებდა იენის გარშემო ატეხილ აჟიოტაჟს. ის გერის ლიგის პროექტს ეძახდა და ამბობდა, რომ
იენს აუცილებლად დაახრჩობდა. ეს იყო თავხედი ახალგაზრდისა და გამოცდილი ვეტერნის შეჯახება ტიტულზე. ბევრს ჯეროდა, რომ გრანტი თავისი ჭიდაობის მეშვეობით მალევე დააფინიშებდა გერის, განსაკუთრებულად იმის გათვალისწინებით, რომ იენი ბრძოლამდე ცოტა ხნით ადრე გამოაგდეს დარბაზიდან და ქონდა დაზიანებული ფეხი. ექსპერტები თვლიდნენ, რომ კუთხეში მწვრთნელების გარეშე და ასეთი ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ გერი გატყდებოდა, მაგრამ ყველაფერი პირიქით მოხდა. ის 5 რაუნდის განმავლობაში დისტანციიდან ცხრილავდა გრანტს თავისი სწრაფი ჯებებით, ჰაიკიკებით. ირლანდიელი ჭიდაობაშიც კი უფრო უკეთესი იყო. ასევე გვაჩვენა უმაგრესი თავდაცვა გდებებისგან. ჯეიკი კი უშედეგოდ ცდილობდა თავისი საფირმო საბმიშენის შესრულებას, მაგრამ იენმა მას ერთი შანსიც კი არ დაუტოვა და ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა. იენ გერი გახდა Cage Warriors ჩემპიონი 77 კილოგრამში და თან ამის გაკეთება მან მოახერხა დაუმარცხებლად 7 გამარჯვებიანი ვინსტრიკით. სწორედ ამ გამარჯვების შემდეგ ხარზე კამრით მან კამერაში დაიყვირა დანა უაით მე მოვდივარ და რამოდენიმე კვირაში მას UFC-მ კონტრაქტი გამოუგზავნა. სანამ ირლანდიელი UFC-ს ოქტაგონს დაუბრუნდებოდა, მას სასწრაფოდ ჭირდებოდა დარბაზი და გუნდი. ამიტომ ის ფლორიდაში ჩავიდა სენფორდის ლეგენდარულ დარბაზში, რომელსაც უწოდებდნენ ჩემპიონების სამჭედლოს. აქ ისეთი ცნობილი მებრძოლები ებრძანდებოდნენ, როგორიც არის შაუკატ რახმონოვი, გილბერტ ბერნსი, ჩენდლერი და სხვები. გერის დებიუტი UFC-ში 2021 წლის 6 ნოემბერს შედგა მედისონ სკვერ გარდენში. მისი ოპონენტი იყო ჯორდან უილიამსი, რეკორდით 9 გამარჯვება და 5 მარცხი. ის მოდიოდა წაგების სერიით და იყო ორგანიზაციიდან გაგდების კანდიდატი, ამიტომ დასაკარგი ნამდვილად არაფერი ქონდა. ჯორდანი იყო აგრესიული სტრაიკერი, რომელიც ფსონს აკეთებდა მძიმე დარტყმებზე და პრესინგზე. თუმცა შეტევისას ხშირად შედიოდა აზარში და ივიწყებდა თავდაცვას. იენმა კი ეს შესანიშნავად იცოდა. ეს ბრძოლა გრძელდებოდა 4 წუთი და 59 წამი. რაუნდის პირველ ნახევარში უილიამსი მართლაც დომინირებდა. გერი თითქოს დაბნეული იყო ამ ხელა სცენაზე, მაგრამ მაინც მოახერხა შეხვედრის გათანაბრება. 5 წუთის განმავლობაში სპორტსმენები სასტიკად ჩეხაობდნენ და რაუნდის ბოლო წამებზე, როდესაც ჯორდანი ირლანდიელისკენ დაიზრა მორიგი კომბინაციით, მან ოსტატურად აიცილა დარტყმა, დაინახა თავისი მეტოქის დაუცველი ყბა და მომენტალურად გაისროლა ამ დაუცველ ფანჯარაში თავისი უძლიერესი მარჯვენა პირდაპირი. ამ დარტყმისგან ჯორდანი ეგრევე დაიკეცა, გერიმ კი რაუნდის დასრულებამდე 1 წამით ადრე გაიფორმა ნოკაუტი და გააჩუმა ყველა, ვისაც არ ჯეროდა მისი დებიუტის UFC-ში. 2022 წლის მარტის თვეში გერი ჩუმად დაქორწინდა თავისი 14 წლით უფროს ჟურნალისტზე ლეილა ანალიზე. სანამ ეს მოხდებოდა, ლეილას ქმარი ყავდა, დიეტოლოგი, რომელიც გერისთან ქორწინების შემდეგ დაიწყებს მუშაობას სპორტსმენის პირად დიეტოლოგად. ანუ იენი თავის გუნდში თავისი ცოლის ყოფილ ქმარს აიყვანს. ამასობაში ლეილა გერის მენეჯერია და დიდი ალბათობით ამის გადაწყვეტილება მენეჯერმა მიიღო. ეს ისტორია ბრაზილიულ სერიალს ააგავს, მაგრამ ჯერ სათხართ დიეტოლოგის და ლეილას საერთო შვილიც ყავდათ, რომელიც მათთან ერთად ცხოვრობდა. ანუ სამივე ერთად ცხოვრობდნენ, დედა, მამა და მამინაცვალი. ყოველ შემთხვევაში ამაზე ძალიან ბევრი საუბრობდა. თუმცა გერის ერთი დღე ყეში ამოუვიდა და ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა, რომ კი ლეილას ყოფილი ქმარი ჩემი დიეტოლოგიაო, მაგრამ ის ჩვენთან ერთად არ ცხოვრობს. სხვათა შორის ლეილას მეორე გვარიც აქვს, მაჩადო, და ის ზუსტად ეს გვარი დაიმატა ირლანდიელმა და გახდა იენ მაჩადო გერი. თვითონ იენი როგორც ხსნის, მან ეს გვარი იმიტომ აიღო, რომ ლეილას შვილს დისკომფორტი არ ქონოდა და ეგზნო თავი თავისიანებში. შორიდან კი ეს ყველაფერი მენეჯერის ბრძანებას წააგავდა. კაი, მოდით ეხლა ბრძოლებს დაუბრუნდეთ, ასეთ გიჟურ ამბებს ვიდეოს მსვლელობის დროს კიდევ მოგასმენინებთ, ამაზე კასანდრა ჯერ არ დასრულებულა. 2022 წლის 10 აპრილს UFC 273-ზე იენი შეხვდა ამერიკელ მოჭიდავეს დარიან უიქს, რომელიც პროფესიონალური რეკორდი იყო 5 გამარჯვება და 1 მარცხი. უიქსი ამერიკული ჭიდაობის სკოლის კლასიკური წარმომადგენელია, სერიოზული თავისუფალი ჭიდაობის ბაზით. სანამ ის პროფესიონალი გახდებოდა, მან სამოყვარულო დონეზე 19 ბრძოლა ჩაატარა, რაც მის დიდ გამოცდილებაზე მეტყველებს. ის ფიზიკურად ძალიან ძლიერი და გამძლეა, მიეკუთვნება იმ მებრძოლთა კატეგორიას, ვინც მუდმივად პრესინგს მიმართავს და ცდილობს მეტოქე ეგრეთ წოდებულ ღრმა წყლებში ჩაითრიოს. თუმცა სუსტი მხარეებიც ჰქონდა. აკლდა ტექნიკა დგომში და სისწრაფე, რაც აუცილებელია ჰქონდეს ისეთი სტრაიკერის წინააღმდეგ, როგორიც არის გერი. ამ შეხვედრაში იენი კარგად იყენებდა ანთროპომეტრიულ უპირატესობას. ზუსტი დარტყმებით უტევდა უიქს ფეხებსა და კორპუსში, რითიც ამერიკელს საშუალებას არ აძლევდა შეემცირებინა დისტანცია გდებისთვის. მესამე რაუნდში იენმა ძლიერი კროსით დარიანი შეარყია და მიუხედავად იმისა, რომ მისი დაფინიშება ვერ მოახერხა, დომინაცია აშკარა იყო. საბოლოოდ მაჩადო გერიმ საჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა
გამარჯვა და დაამტკიცა, რომ ის არამხოლოდ ეფექტური სტრაიკერია, არამედ ჭკვიანი მებრძოლია, რომელიც ცივი გონებით 15 წუთის განმავლობაში მიყვებოდა გაწერილ გეგმას და გაუმკლავდა სერიოზულ მოჭიდავეს, რომელმაც ერთხელაც კი ვერ შეასრულა გდება. იცით მე შვილს ველოდები წლის ბოლოს. ჩემი ცოლი ფეხმძიმეთ არის, ასე რომ დანა, ნიკ, შონ გამოუშვით ყველა რიგრიგობით. ყველას დავანოკაუტებ და როდესაც ამ დივიზიონს გადაული, აქ ყველა მამიკოს დამიძახებს. კი, გერი თამამი იყო თავის გამოთქმებში, ის ხომ თავის კუმირს კონორ მაკგრეგორს ბაძავდა, მაგრამ სანამ ის დერიენს დაამარცხებდა UFC 273-ზე, სადაც პარალელურად ჰამზატ ჩიმაევს უნდა ეჩხუბა გერის გუნდელთან გილბერტ ბერნსთან. კიდევ ერთი ინციდენტი მოხდა, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ ოჯახში მთავარი გერის მენეჯერი, ანუ ცოლია. ბრძოლამდე 2 დღით ადრე იენი თავის ცოლ მენეჯერთან ერთად შევიდა სასტუმროს ლიფტში, სადაც მას დახვდა ჩიმაევი მანდილოსანთან ერთად. გერის ცოლმა მას ყურში უთხრა, რომ იენს დაერტყა ხამზატისთვის. ლეილას უნდოდა აჟიოტაჟი. ის ხომ ამ სფეროში წელებია და თითქოს ამით ცდილობდა გერის სახელის ცნობადობას. ხომ წარმოგიდგენიათ, იენს 2 დღით ადრე შეჯიბრებამდე ჩიმაევისთვის ლიფტში რო დაეცხო. გადარჩენის შემთხვევაში მებრძოლებს ისტორია ექნებოდა და ორგანიზაცია დიდი ალბათობით მათ შეახვედრებდა. ხო და ამ ბრძოლაში ორივე სპორტსმენი დიდ ფულს გააკეთებდა. ამ ფულს კი გერი ოჯახში მიიტანდა და გაახარებდა მენეჯერს, ანუ ცოლს. დღეისათვის ჩიმაევს ყველაზე გიჟური კარიერა აქვს UFC-ში. ის ნამდვილი ცხოველია, ის ძალიან ძლიერი და მომწონს. გილბერტ ბერნსის წინააღმდეგ ბრძოლა განსაკუთრებული იყო. ბერნსი ჩემი გუნდელია და ხედავდი რამდენად მოტივირებული იყო ამ ჩხუბისთვის. ერთ ისტორიას მოგიყვებით ჰამზაძე. მე და ჩემი ცოლი ლიფტის ღილაკს დავაწექით, გაიღო ლიფტი და იქ ჩიმაევია თავის გოგოსთან ერთად. არა, მე კი სიამოვნებით ვიჩხუბებდი მასთან იქვე ლიფტში. მოკლედ ჩემმა ცოლმა ისე შემოხედა, თითქოს ეხლა თვალები ამოუვარდებოდა და მეუბნება. მიდი ეხლა, მიდი ეჩხუბეო. ამ დროს გავიფიქრე, ხვალ ჩიმაევი ჩემი გუნდის წევს ხვდება. მოდი არ მინდა რა. თან ლიფტში 2 მანდილოსანია, ჩვენ კი ერთმანეთს მართლა დავხოცავდით. მოკლედ არ ვიჩხუბე და რო გამოვედით ლიფტიდან, ჩემი ცოლი მეუბნება. შენ ხარო ფუჩუო. You're a pussy. იენის შემდეგი გაჩერება იყო UFC 276 ლას-ვეგასში. მას დაუპირისპირდა ამერიკელი გეიბ გრინი, რომლის რეკორდი იყო 11 გამარჯვება და 3 მარცხი. გრინი 2 გამარჯვებიანი სერიით მოდიოდა, ის აგრესიული ჩხუბის სტილით გამოირჩეოდა, რომელიც სიამოვნებით შედიოდა დარტყმების ცვლაში. თუმცა მისი ძლიერი მხარე უფრო პარტერი იყო, სადაც თავისი ჯიუ-ჯიტსუს მეშვეობით ის ყოველთვის საბმიშენზე ნადირობდა. თუმცა პატარა ნაკლიც ჰქონდა, აგრესიული სტილის გამო ის ხშირად დაცვის გარეშე რჩებოდა, რაც გერისნაირი ტექნიკური სნაიპერისთვის ნამდვილი საჩუქარი იყო. რაც შეეხება თვითონ შეხვედრას, ეს ნამდვილი სანახაობრივი და ბრუტალური ჩხუბი იყო, რომელიც 3 რაუნდს გრძელდებოდა. იენისთვის ეს შერკინება იყო თვითკონტროლის და გამძლეობის ტესტი. როგორც იყო მოსალოდნელი, გრინი აგრესიულად მუშაობდა პირველ ნომრად. ის მუდმივად უტევდა ირლანდიელს თავისი კომბინაციით, თუმცა გერი ძალიან კარგად გადაადგილდებოდა, იყო ბევრად სწრაფი და ზუსტი. ის ამერიკელს სჯიდა თავისი დამაზიანებელი კონტრშეტევებით. მართალია მებრძოლებმა თითქმის 3 რაუნდით გომში გაატარეს, თუმცა რამდენჯერაც საქმე გდებაზე მივიდა, გრინმა ვერაფრით ვერ გადაიყვანა გერი მიწაზე. მეტიც, ტეიქდაუნის შესრულება მხოლოდ იენმა მოახერხა. მესამე რაუნდში გერიმ თავისი მეტოქე ნოკდაუნშიც კი გაგზავნა. ამერიკელმა მართლაც საოცარი გამძლეობა გამოავლინა და გადარჩა. იენი მთელი ბრძოლის განმავლობაში ქირურგივით გამოიყურებოდა, რომელიც მეთოდურად შლიდა ოპონენტს ნაწილებად. ამ ბრძოლაში ირლანდიელმა ერთსულოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა და მოიპოვა თავისი ზედიზედ მეათე გამარჯვება მარცხის გარეშე. UFC-ში 2 გამარჯვების შემდეგ გერი ოქტაგონს 2023 წლის 4 მარტს დაუბრუნდა. მისი მეტოქე იყო გამოცდილი ჩინელი ვეტერანი სონ კენანი. იმ მომენტისათვის არც ერთი მებრძოლი არ იყო ტოპ 15-ში. თუმცა იენი უკვე ხმამაღლად იძახდა, რომ ის ამ დივიზიონის მომავალია. სონგი კი სწორედ ის გამოცდილი გეითკიპერი იყო 16-6 რეკორდით, ვისაც უნდა შეემოწმებინა, იყო თუ არა ელიტაცთვის მზად გერი. სონ კენანი უშუსთან და სერიოზული ბაზის მქონე მებრძოლია, რომლის მთავარი ძალაც არის დამნოკაუტებელი დარტყმათან ორივე ხელიდან. სონგს დიდი პაუზა ჰქონდა, თითქმის 2 წელი, ფეხზე ჯვარედინი მყესის დაზიანების გამო. რაც შეეხება დაპირისპირებას ოქტაგონში, პირველი რაუნდი გერისთვის კოშმარად იქცა. თავიდან თითქოს ყველაფერი თანაბრად მიდიოდა, მაგრამ რაუნდის ბოლოსკენ ჩილენმა გერი მარცხენა ჰუკით დაიჭირა. დარტყმა ირლანდიას პირდაპირ ყბაში მოხვდა და იენი აღმოჩნდა მძიმე ნოკდაუნში. იმ წამს T-Mobile Arena გაჩუმდა, ნუ თუ დაუმარცხებელი და თამამი ირლანდიელი დამარცხდა. მაგრამ არა, გერიმ ყველას აჩვენა, რომ მისი ხასიათი სულ სხვა დონეზეა. ის გამოძვრა ამ
ჯოჯოხეთიდან აღიდგინა ძალები და შემოატრიალა შეხვედრა. მან კენანის დალეწვა დაიწყო თავისი სისწრაფის და გაბარიტების ხარჯზე, რაც მეტი დრო გადიოდა, ჩინელი უფრო იღლებოდა. გერი კი უმატებდა ტემპს. უმაგრესად მუშაობდა ჯებებით, ფეხებით, მაგრამ განსაკუთრებულად კარგად ის მეტოქეს ხელებით უცხრილავდა კორპუსს. მუცელი, ნეკნები, ღვიძლი. მესამე რაუნდში ენის უპირატესობა გახდა ტოტალური. მან მეხუთე წუთის მიწურულს კენანი ბადესთან მიიწვია, სადაც დარტყმების სერიით დაცხრილა და გაიფორმა გამარჯვება ტექნიკური ნოკაუტით. იან მაჩა და გერი კვლავ დაუმარცხებელია რეკორდით 11-0. დაი 2023 წლის 13 მაისი გერი პირველად შეხვდა მებრძოლს ტოპ 15-დან. ბრძოლის მომენტისათვის დენიელ როდრიგესი რეიტინგში მე-15 ადგილს იკავებდა. როდრიგესი იყო სახიფათო მემარცხენე უძლიერესი კრივის სკოლით და რეკორდით 17 გამარჯვება და 2 მარცხი. მას ბევრი კარგი სპორტსმენი ყავს დამარცხებული, მაგალითად ლიჯინ ლიანგი და კევინ ჰოლანდი. დენიელს ჰქონდა ძალიან ძლიერი ყბა და უსაშინლესი მარცხენა ჰუკი. ბრძოლის წინ იენი უკიდურესად თავდაჯერებული იყო და მუდმივად იმეორებდა, რომ როდრიგესი მისთვის ზედმეტად ნელი იყო და ეს შეხვედრა ასახავს ძველი გვარდის განადგურებას. ჩხუბის დაწყებისთანავე იენმა იდეალურად იგრძნო როდრიგესის რითმი. მან შეამჩნია, რომ მეტოქე დარტყმების გაცვლის შემდეგ ხელებს ოდნავ დაბლაუშვებდა და სწორედ ერთ-ერთ ესეთ მომენტში გერი მოულოდნელად ჰაიკიკი გაისროლა, რომელიც როდრიგეს მოხვდა ზუსტად საფეთქელში. დენიელი, რომელიც იყო თავისი გამძლეობით ცნობილი, დაეცა, ირლანდიელი კი მიყვა მას მიწაზე ჩაქოლვით. ეს იყო ტექნიკური ნოკაუტი. ამ ტრიუმფის შემდეგ იენი ოფიციალურად შეიჭრა ტოპ 15-ში. როდრიგესთან ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ იენი ჯეფ ნილს უნდა შეხვედროდა, მაგრამ ნილი ჩაეხსნა ორთაბრძოლას ტრაუმის გამო და მის ნაცვლად მოკლე ვადაში ამ დივიზიონის ნამდვილი ლეგენდა ნილ მეგნი გამოვიდა. ნილს ამ წონაში დივიზიონის რეკორდი ჰქონდა მოხსნილი გამარჯვებების რაოდენობაში და ყავდა დამარცხებული ისეთი სპორტსმენები, როგორებიც არის რობი ლოულერი, ჯონი ჰენდრიქსი, კარლოს კონდიტი, კელვინ გასტელამი და სხვები. მეგნი არის მებრძოლი ხელების წარმოუდგენელი სიგრძით 203 სანტიმეტრი. მისი ძლიერი მხარეებია გამძლეობა კლინჩში და ახალგაზრდა მებრძოლების დამღლელ დისტანციაზე ჩათრევა. შეიძლება მისი ბრძოლის სტილი ცოტა მოსაწყენი იყო, მაგრამ ეფექტური. ამ ბრძოლაში მთავარი არის კონფლიქტი, რომელიც არაფრიდან დაიწყო. ზოგადად მეგნის დაძაბულობა ორგანიზაციაში არავისთან ჰქონდა და მას გარშემო ყველა პატივისცემით ექცეოდა. ბრძოლამდე რამოდენიმე დღით ადრე ინტერვიუში მას კითხეს, რას აპირებს ის თავიზე ბევრად ახალგაზრდა მებრძოლთა და მან ხუმრობით უპასუხა. გერის ისე გაუტყიპავ, როგორც მამა თავის შვილს ჭკუას ასწავლის. ამ ფრაზის გულისთვის გაბრაზება ნამდვილად არ ღირდა, მაგრამ მეორე დღეს პრესკონფერენციაზე გერი მოვიდა აჭრილი. დიდი ალბათობით მენეჯერისგან დარიგებული ის შეუდგა თავისი ოპონენტის მიკროფონით განადგურებას. ნილ მეგნი შოკში იყო და იღიმოდა. ამ სპორტის წამყვან მებრძოლებს იენის ეს გამოხტომა ძალიან არ მოეწონათ. ირლანდიელი თავის ოპონენტს მოძალადეს უწოდებდა და არ აძლევდა საშუალებას ჟურნალისტებს მისთვის კითხვა დაესვათ. თუმცა მეგნი მაინც არ აინჭრა. ის მართლა კარგი ტიპია, რომელიც ვერ ხვდებოდა რატომ გაბრაზდა გერი ასე უმნიშვნელო ტრეშ-თოლკის გამო. რაც შეეხება ამ სპორტსმენებს შორის ბრძოლას, ეს იყო სამმხრივი დომინაცია გერის მხრიდან 3 რაუნდის განმავლობაში. ირლანდიელმა ისე დაუცხრილა ნილს ფეხები თავის ლოუ-ქიკებით, რომ ის ფეხზე ძლივს იდგა, რამოდენიმეჯერ წაიქცა კიდეც. მაგრამ გმირულად გაუძლო ბოლომდე და არ დააფინიშებინა თავი გაბოროტებულ მაჩადოს. ბრძოლის მსვლელობის დროს იენი მეგნის შეურაცხყოფას აყენებდა, ცინიკურად ფეხზე ადგომას თხოვდა, შუა თითებს აჩვენებდა. მოკლედ ძალიან უპატივცემულოდ ექცეოდა, რითიც გამარჯვების შემდეგ UFC-ს მთავარი ბოროტმოქმედის სახელი დაიმკვიდრა. გერი გათამამდა. ნუ ამის მიზეზიც ჰქონდა. ის უკვე ტოპ 10-ში იყო და მოდიოდა ზედიზედ 13 გამარჯვებით. თუმცა ბევრი მას ამ ყველაფრის მერე აკრიტიკებდა, მაგრამ ყველაზე გიჟური ეხლა იწყება.
მოგეხსენებათ, გერი სენფორდის დარბაზში ვარჯიშობდა, ხო და UFC მას ბრძოლა შესთავაზა მის გუნდელთან ვისენტე ლიუკისთან UFC 296-ზე. მასზე გამარჯვებით იანი მალევე მოიპოვებდა საპრეტენდენტო ბრძოლას და ის დათანხმდა. ბრძოლა ოფიციალურად ჩაინიშნა. მაგრამ პრესკონფერენციამდე რამოდენიმე კვირით ადრე ის მეორეჯერ გააძევეს დარბაზიდან, რადგან მთავარ მწვრთნელს ჰქონდა დაუწერელი კანონი, რომ თანაგუნდელები ერთმანეთის წინააღმდეგ ერთ დარბაზში ვერ მოემზადებოდნენ. გერი წამოვიდა, თუმცა მაინც თამამად იქცეოდა. იძახდა, რომ ის მომავალი ჩემპიონია და გუნდელებს მისი ეშინიათ. ვისენტე ლიუკის დამარცხების მერე ითხოვდა დივიზიონის სტოპერს, მათ შორის მესამე ნომერს კოლბი კოვინგტონს და აი ამ მომენტში გამოჩნდა 84 კილოგრამის იმდროინდელი ჩემპიონი და სასტიკი ტრეშ-თოლქერი შონ სტრიკლენდი ვიდეოთი, რომელმაც შეაზიზღა იენ გერი ნახევარ მსოფლიოს. ეს დედა მოტყნული არასწორია და უნდა გესმოდეს მაო. იან გერი, მახსოვს ნიუ-იორკში შევხვდით ჩემო კარგო, შენთან ერთად ის მატყუარა გოგო იყო. ძუძუს თავები რომ უჩანდა, ამ ყველაფერს ყველა უყურებდა, ამის დედაც ყველა. ჩემთვის მაშინ გავიფიქრე, ამ გოგოს რაღაცა ჭირს, რაღაცა ისეთი რაც არასწორია. რაღაცნაირად დადიოდა, რაღაცნაირად იყურებოდა, ლაპარაკობდა. ეხლა კი მივხვდი ყველაფერს, შენ 26 წლის ხარ, ის კი 40-ის. მისი ყოფილი ქმარი თქვენთან ცხოვრობს და მათი გვარიც კი აითვისე შენ აბიჭვარო. მაგოგომ წიგნი დაწერა თუ როგორ უნდა შეაბა ახალგაზრდა ფულიანი სპორტსმენი. ეს ყველაფერი არასწორია ძმაო, ეკალი ნამდვილი სისხლის სმელი ტაცებელია. ბრო, უნდა გაიქცე, ლამაზი გოგოები ოხრად არის, ჩვენ გიშოვით ვინმე რინგ გიოს, ორს ერთად გიშოვით ძმაო. მე შენს ხარეს ვარ, შენთვის ვიძახი, სანამ გვიანი არ არის, გახსენი ეს დედამოტყნული პარაშუტი. მოკლედ ამ ვიდეომ დიდი აჟიოტაჟი შექმნა. მომავალში ინტერვიუში გერი გაიმართლებს თავს და იტყვის, რომ ლეილას ყოფილი ქმარი არ ცხოვრობს მათთან. ის მისი მხოლოდ დიეტოლოგია. მაგრამ ლეილას ციგნის ამბავი სიმართლეა. გერის სოლმა ეს ციგნი 2010 წელს დაწერა. რეალურად ეს არის 11 გვერდიანი მოკლე სახელმძღვანელო, ერთგვარი ინსტრუქცია გოგოებისთვის, რომლებიც ოცნებობენ ფულიან სპორტსმენებზე დაქორწინებას. ციგში აღწერილია ყველაფერი, რომელ კლუბებში უნდა იარო, როგორ უნდა გამოიყურებოდე ათლეტის მოსაზიდად და რაც თავარია, როგორ გახდე ოფიციალური რომელიც მართავს სპორტსმენების საქმეებს, ანუ მენეჯერი. ამ ჰეითის მერე ლეილამ თქვა, რომ ეს იყო ხუმრობა და ბრიტანული კულტურის დაცინვა, მაგრამ MMA სამყაროში აღარავის ჯეროდა, რადგან ციგში ხუმრობის შესახებ არაფერი ეწერა. ამ ყველაფერზე გაბრაზებულ მაჩადომ სტრიკლენდს პასუხი გასცა, მაგრამ განასაჯაროდ არამედ ინსტაგრამში წერილის სახით, სადაც თხოვდა ვიდეოს წაშლას, წინააღმდეგ შემთხვევაში საჩივრის დაწერით ემუქრებოდა. და სტრიკლენდმა მას პასუხი გასცა, ოღონდ ისე ვიდეოთი და ასევე გაასაჯაროვა მათი მიმოწერა. ეხლა რა მოხდა, იცით, ვერ დაიჯერებთ. მოკლედ, თვითონ ძმაკაცურად წერ გერის. გეუბნები, ბრო, ძმაკაცები ქალებზე არ უნდა გაცვალო. მესმის რთული პერიოდი გაქვს, ვიცი რომ ქალი გიყენებს, ყველაფერი ვიცი და ამიტომაც ვარ აქ. და ეს ყვერი მპასუხობს, თუ არ წაშალე ვიდეო გიჩივლებო. ამ სირმა თქვა რომ ვიტყუები, მე ვტყუი ვარ ბიჭო, ჩემზე აპირებ ჩივილს. შენ 26 წლის ხარ, ის 40-ის. ლეილამ დედამოტყნული წიგნი დაწერა, როგორ დაითვიოს ბებომ ახალგაზრდა. ეს ფაქტებია და მაგრად მახატია თუ არც მიჩივლებ. იცი როდის მოგექცეოდი პატივისცემით. აი ამ ყველაფრის მერე რომ გეთქვა, ნიარაღის მაღაზიაში მივდივარ და 9 მმ-იანი ჩუბს გაგიხრიტაო. აი მაშინ ჩემ შექებას დაიმსახურებდი. ეხლა კი შენში აღარაფერს სემპატიუს. ამ ვიდეოების მერე ჰეითერები ისე გააქტიურდნენ, რომ გერიმ თავისი სოციალური ქსელები დახურა. მას წინ რამოდენიმე დღეში UFC 296-ზე პრესკონფერენცია ელოდა. ამ ივენთის მთავარი ბრძოლა იყო კოლბი კოვინგტონი ლეონ ედვარდსის წინააღმდეგ. დარბაზში იქნებოდა სწორედ ის გიჟი ტრეშ-თოლქერი კოვინგტონი, რომელიც იენმა გამოიწვია. ყველა ხვდებოდა, რომ კოლბი ამ პრესკონფერენციაზე გერის ამ ამბებს თავს არ აულის. და იუცებ გერი ბრძოლებს ეხსნება. მიზეზი არის პნევმონია და კიდევ კარგი ის იქ არ წავიდა, რადგან კოვინგტონს მისთვის დიდი ტექსტი ქონდა მომზადებული. How many of you guys have fucked Ian Gary's wife? Oh man! UFC 298 სამუდამოდ დარჩება თითოეული ქართველის მეხსიერებაში, როგორც უმნიშვნელოვანესი დღე ჩვენი სპორტის ისტორიაში, რადგან ამ ღამეს ამ ივენტზე ისტორია დაიწერა. ჩვენ ვნახეთ, როგორ ათრია მერაბ დვალიშვილმა ოლიმპიური ჩემპიონი და UFC-ს 2 დივიზიონის ქამრის მფლობელი ჰენრი სეხუდო, რის მერეც გახდა ტიტულზე პრეტენდენტი. შემდეგ კი ილია თოფურიამ ნამდვილი სასწაული მოახდინა. მან დივიზიონის და უმარცხებელი ჩემპიონი ალექსანდრ ვოლკანოვსკი ღრმა ნოკაუტში გაუშვა და გახდა პირველი ქართველი ჩემპიონი UFC-ში. ქართველები
მემკვიდრეების ტრიუმფის ჩრდილში კი კიდევ ერთი ძალიან ბინძული და არაერთმნიშვნელოვანი დრამა ვითარდებოდა იენ მაჩადო გერის მონაწილეობით. მისი მეტოქე რეიტინგის მერვე ნომერი ჯეფ ნილი იყო, მეტსახელად ფოლადის ხელება. კაცი, რომელმაც პირველმა დაამარცხა ბელალ მუხამედი და გაუთიშა სინათლე ვისენტე ლუკის. მაგ დროს იენი რეიტინგში იკავებდა მე-10 ადგილს. გერიმ გადაწყვიტა ნილის რეპუტაციის განადგურება. მან თავისთვის მაისური დაპრინტა, რომელზეც იყო გამოსახული ჯეფის ციხის ფოტო. ეს ფოტო იყო გადაღებული იმ დროს, როდესაც ნილი დააკავეს არაფხიზელ მდგომარეობაში მანქანის მართვის დროს. ირლანდიელი ამ მაისური თავის მენეჯერთან ერთად ყველგან დადიოდა და ჯეფზე გადაობდა. მაგრამ სიგიჟის პიკი მაშინ დაიწყო, როდესაც გერიმ ამ მაისურის ოფიციალურად გაყიდვა დაიწყო და ამ ყველაფრის გამო ჰეითერები კიდევ უფრო ამხედრდნენ თამამ ირლანდიელის წინააღმდეგ. პრესკონფერენციაზე ამ სპორტის კომაგები გერის უშტვედენ და აგინებდნენ. ის აშკარად დაბნეული ჩანდა ამ ზიზღის ფონზე. მაგრამ რა უნდა ექნა? ეს ხომ მისი მენეჯერის გაწერილი PR გეგმა იყო. იენი ყველას პირდებოდა, რომ მალევე გათიშავდა ბოროტ მოქმედს, მაგრამ რეალობაში მან ამის გაკეთება ვერ შეძლო. ეს დაპირისპირება იყო ძალიან ფრთხილი გერის მხრიდან და ბევრისთვის უკიდურესად მოსაწყენი. ჩხუბის დროს გერი მუდმივად გაურბოდა ნილს. ჯეფი კი ზედმეტად ნელი აღმოჩნდა მოქნილი ირლანდიელის დასაჭერად. თელმა ბრძოლამ ჩაიარა უკმაყოფილო მაყურებლების შტვენის ფონზე. ეს იყო ძალიან თანაბარი დაპირისპირება და როგორც შედეგი ერთმა მსაჯმა გამარჯვება ნილს მისცა, ორმა კი გერის. ეს იყო მაქსიმალურად თანაბარი და საკამათო შეხვედრა, სადაც იენს არ უჩვენებია დომინაცია. მან მეტოქე საჯობა წლოვანებით და ფეხების მუშაობით. გამარჯვებულის გამოცხადების შემდეგ გერიმ გამოიწვია კოლბი კოვინგტონის, სწორედ ის გიჟი ტრეშ-თოლკერი, რომლის გულისთვისაც ის ვისენტე ლუკისთან ბრძოლას ჩაეხსნა. და აი რამოდენიმე დღეში კოვინგტონმა მას ამ გამოწვევაზე უპასუხა. ოღონდ ვიდეო მიმართვით. You know what I want. His name's Kobe Chaos Covington. მოგესალმებით ნერდებოდა ვაშკაცებო. თქვენთან არის ამერიკის და ხალხის ჩემპიონი, ასევე დონალდ ტრამპის საყვარელი მებრძოლი. ჩვენ მზიან სამხრეთ ფლორიდაში ვართ. ადამიანები აქ მოსახვედრად 60 წელი ვირებივით მუშაობენ, მე კიდე აქ ყოველდღე ვცხოვრობ. წეგან ტრამპის კლუბში გოლფი ვითამაშე, ახლა კი იახტაზე ვსეირნობ და ნერდების მარილიან ცრემლებში ბანაობ. აქ ყველა მოდის სათევზაოდ და რა არის ამ საქმისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი? დიახ, კარგი სატყუარა. ხო და დღეს გასწავლით როგორ უნდა წამოაგოთ ადამიანი ანკეზზე. იან გერი გამჭირვალო ლენჩო, ჩემი ყურადღება გინდოდა, ხო და მიიღე. ყველა მიცის რატო გინდა ჩემთან ჩხუბი. მე ამ დივიზიონის მთავარი ვარსკვლავი ვარ. ჩემთან ერთად დიდ ქალაქებს, კაშკაშა შუქებს და იმდენ ყურადღებას ნახავ, რამდენიც სიზმარშიც არ დაგსიზმრებია. მაგრამ ეს შანსი შენ თვითონვე გაანიავე. დეკემბერში გახსოვს? ქონდა შანსი ჩემთან ერთად სცენაზე გამოსული, ყავი მიკროფონი აგეღო ხელში და გეთქვა რასაც ფიქრობდი. მაგრამ ჩაისვარე, შეგეშინდა, ტირილით ჩაეხსენე events. ამ დღეს მე უბრალოდ 5000 მაყურებელს ვკითხე, რამდენს უნდა და შენი ცოლის ხმარება და იცი რა? ჩემი ბრალი არ არის, რომ ყველამ ხელი აწია. შენ თუ ჩემი სიტყვების ასე გეშინია, წარმოიდგინე რა დაგემართება გალიაში ნამდვილ ქაოსთან ერთად. ეხლა ხან შენ ძლივს მოუგებრძოლა ტიპს, რომელიც თავისუფალ დროს მიმტანის დამხმარეთ მუშაობს და ატარებს ხახვის რგოლებს. შენ მას შეხვედრა გაყოფილი გადაწყვეტილებით მოუგე და ეხლა ტრამპის საყვარელ მებრძოლს ეპატიჟები? ეს შენთვის ნამეტანი მაღალი დონია, პატარა. ისეთ ლუკმას ეჭიდები, რომელსაც ვერ გადაყლაპავ. მაგრამ იცი რა, მე კეთილი კაცი ვარ და ყველას ვაძლევ შანსს. ყველა მიცის ჩემთან ბრძოლით რას მიიღებ შენ, მაგრამ მე რა დამრჩება? ამიხსენი, რატო უნდა ჩამოვიდე რეიტინგში ქვემოთ ვიღაცა ირლანდიელი კასპერის გამო, რომელსაც ცოლად ფულისტი ბოზი ყავს. მოდი გასწავლით გარიგების ხელოვნებას. კომპრომისზე წავალ და თუ ამ სამ პირობას შემისრულებ, ვიჩხუბოთ. პირობა პირველი, შენ და შენი ფულისტი ცოლი ინსტაგრამზე კომენტარებს ჩართავთ და თუ ჩხუბამდე გამორთავთ, წაგებად ჩაგეთვლებათ. თუ კომენტარებს ჩხუბის კვირაში ან მას შემდეგ გამორთავთ, რაც მე შენ სახეს აგაძრობ, ჰონორას დაკარგავ. პირობა მეორე, იენ, შენი მუხლებზე დაჩოქილი ხვეწნა უკვე ვნახეთ. ყველა ვიცით, რომ ოჯახში შენ არაფერს წარმოადგენს, შარვალი შენს ცოლს აწვია. ლეილა, შენ კი 60 წამი გაქვს, რომ მე და ხალხს დაგვარწმუნო, რატო უნდა შედგეს ეს ბრძოლა. ამ წამების განმავლობაში ქმარი კუთხეში დაჩოქილი მუხლებზე გვიყურებს. და მესამე პირობა, ჩემი საყვარელი. ალბათ შეამჩნიეთ, რომ ჩემს კომპანიის რეკლამებში რაღაცა აკლია, ეს იმიტომ, რომ ეს ადგილი განსაკუთრებული სტუმრებისთვის შევინახე. ლეილა, გინდა ვარსკვლავი გახდე? მოგიწყობ ამას საყვარელო. გინდა 15 წამიანი დიდება? ამის საშუალებას რუბრიკაში მოგცემ, ოღონდ მას შემდეგ, რაც შენს ქმარს დავმუტლავ. მოკლედ, შენი ქმარი კუთხეში უნდა დაჯდეს, როგორც მას ჩვევია თქვენს კუკოლდურ თამაშებში და გიყურებს, სანამ შენს 15 წამიან დიდებას მიიღებ. ჩემი იურისტები ამ პირობის საბუთებს მოამზადებენ, ასე რომ პასუხისთვის 24 საათი გაქვთ. ვნახოთ, რისი ტრაკი გაქვს, შეჩმორო.
მას შემდეგ რაც კოლბი კოვინგტონმა თავისი ვიდეოთი მიწასთან გაასწორა ირლანდიელის რეპუტაცია, გერი მასთან ჯგუფს ითხოვდა, ოღონდ პირობით რომ დამარცხებული კარიერას დაასრულებდა. იენი ყველგან ყვიროდა რომ კოლბისთან ბრძოლას კონტრაქტს ხელი მოაწერა, მაგრამ კოვინგტონმა როგორც პოლიტიკური თამაშების დიდოსტატმა უბრალოდ დაიგნორა ის და დატოვა იენი ჰეიტერების ზიზღის ამარა. UFC-მ გერის კოვინგტონის ნაცვლად 2024 წლის 26 ივნისს დაუპირისპირა მაიკლ ვენომ პეიჯი. რეკორდით 22 გამარჯვება და 2 მარცხი. პეიჯი იყო და არის ნამდვილი ვეტერანი, ბელატორის ცოცხალი ლეგენდა, ის ოქტაგონზე იბრძვის დაშვებული ხელებით, ცეკვავს, აჯავრებს მეტოქეებს და ისეთ დარტყმებს ისვრის, რომ კარიერაში 12 ნოკაუტი გაიფორმა. ვენომი იყო მაქსიმალურად მძიმე ტესტი დგომში. თუ გერი მას დგომში აჯობებდა, ყველა იტყოდა, რომ ის ნამდვილად დივიზიონის საუკეთესო სტრაიკერია. და ის შეხვედრა დაიწყო. გერიმ პირველივე რაუნდში მოტვინა, რომ დგომში ვენომთან შანსი არ ჰქონდა, მაიკლი მისთვის იყო ზედმეტად სწრაფი. გერი, რომელსაც ყველა მიიჩნევდა ეფექტურ სტრაიკერად, მომენტალურად შეცვალა ტაქტიკა და დაიწყო ჭიდაობა. მან პეიჯის ზურგიდან აიყვანა თითქოს მახრჩობელის მცდელობით, მაგრამ არ გამოუვიდა და მთელი ეს ბრძოლის მონაკვეთი მიწებებულ მდგომარეობაში გაატარა. და მეორე რაუნდში ვენომმა გადაწყრილა თავისი დაუმარცხებელი ოპონენტი. ჩანდა რომ დგომში პეიჯი სულ სხვა დონეზეა. მან ეს ბრძოლის მონაკვეთი უშანსოდ გამოგლიჯა ხელიდან ირლანდიელს. ანგარიში იყო თანაბარი. პირველი რაუნდი გერის იყო მიწაზე კონტროლის ხარჯზე, მეორე კი პეიჯის. ყველაფერი მესამე რაუნდში გადაწყდა, სადაც გერიმ იმის შიშით რომ კოლბი კოვინგტონი გააკრიტიკებდა მას მარცხის გამო, აირჩია ყველაზე მოსაწყენი, მაგრამ საიმედო გზა, ისევ პარტერი, ისევ მიწებება და ისევ კონტროლი. ლას-ვეგასის დარბაზი სიმწრისგან გუგუნებდა და უშტვენდა, რადგან დაპირებული ფინიშების ნაცვლად ხალხმა ნახა მებრძოლი, რომელსაც ეშინია რისკის. იენმა გაიმარჯვა ერთსულოვანი გადაწყვეტილებით ანგარიშით 29-28, თავის რეკორდში შეინარჩუნა 0, მაგრამ ხალხის პატივისცემა საბოლოოდ დაკარგა. კოლბი კოვინგტონმა მაშინვე დაასცინა ამ გამოსვლის გამო და განაცხადა, რომ გერი მხოლოდ სამანია, რომელსაც ეშინია ნამდვილი ჩხუბის. დაუმარცხებელი გერი რეკორდი 15-0 თავის ცხოვრებაში ყველაზე გიჟურ რისკზე წავიდა. ის 2024 წლის 8 დეკემბერს შეხვდა დივიზიონის ბუგიმენს შავკატ რახმონოვს. რომ მიხვდეთ ვინ არის შავკატი, გეტყვით რომ მაგ დროისათვის ის იყო დაუმარცხებელი მებრძოლი იდეალური რეკორდი 18-0. რახმონოვი 100%-იანი ფინიშერი იყო. წარმოიდგინეთ 18 ბრძოლიდან 18-ვე დაასრულა ფინიშით. ასეთი მაჩვენებელი პირადად მე არ მახსენდება. შავკატი არის უნივერსალური მებრძოლის საბრძოლო სამბოს ბაზით. მისი მთავარი ძალა არის ფიზიკა, კლინჩი და ნებისმიერი პოზიციიდან ფინიშის მოპოვების უნარი. კარიერაში 8 შეხვედრა დაასრულა ნოკაუტით, 10 კი საბმიშენით. მის იმდენად ეშინოდათ, რომ მებრძოლები მასთან ჩხუბს არ იღებდნენ. აი მაგალითად ყოფილი UFC-ის ჩემპიონი კამარო უსმანიც კი რამოდენიმეჯერ აირიდა თავი მასთან ბრძოლას. იენი და შავკატი ერთდროს თანაგუნდელები იყვნენ, იქამდე სანამ ირლანდიელი დარბაზიდან არ გააგდეს. ბრძოლამდე რამოდენიმე კვირით ადრე ერიელ ჰილვანის პოდკასტზე რახმონოვმა მოყვა, რომ სპარინგების დროს ის იენს არა მხოლოდ ჯაბნიდა, არამედ ყოველთვის თავისუფლად აღჭობდა. გერისთვის ეს იყო მძიმე დარტყმა და მან შავკატს მატყუ არა უწოდა. დარბაზის კოდექსის დარღვევაში დაადანაშაულა და პრესკონფერენციაზე აგრესიული გამონათქვამებით გამოირჩეოდა. მაგრამ რახმონოვი მართლა ჯარისკაცივით იქცეოდა, რომელსაც არ აინტერესებდა ტრეშ-თოლკი, მისი საქმე იწყებოდა მხოლოდ ოქტაგონში. იენის ცხოვრებაში ისევ ძვინვარებდა სკანდალები მისი ცოლის და იმ წიგნის გარშემო. ეს ბრძოლა კი იყო ერთადერთი გზა იენს დაემტკიცებინა, რომ ის არა მარტო ვიღაც მედია პერსონაა, არამედ ნამდვილი მებრძოლი ჩემპიონის ხასიათით. როცა ოქტაგონის კარი დაიხურა, ბევრი ელოდა იენის მალევე განადგურებას, მაგრამ სინამდვილეში სპორტსმენებმა გალიაში გაატარეს 5-ვე რაუნდი. პირველ რაუნდში შავკატმა იენს არ მისცა საშუალება ემუშავა, მან მალევე დაიჭირა ირლანდიელი კლინჩი და იქ დომინირებდა 3 წუთზე მეტხანს. რაუნდის ბოლოსკენ გერი ძლივს გამოძვრა კლინჩიდან, მაგრამ იმდენად ძლიერი ოვერჰენდი გაატარა, რომ კლინჩი უკვე თავისი ნებით შევარდა. ეს ბრძოლის მონაკვეთი უპირობოდ შავკატის იყო. მეორე რაუნდის პირველი ნახევარი შედარებით თანაბარი იყო. რახმონოვი კარგად ისროდა ჯებებს მიზანში, გერიმ კი თავის სტრატეგიას დაუმატა მეტოქის ფეხების დაცხრივა ლოუ და ჰალფ კიკებით. თუმცა რახმონოვმა მეორე ნახევარში ისევ დაითრია ირლანდიელი კლინჩი და ეს მონაკვეთიც თავის სასარგებლოდ დაასრულა.
გერი მესამე რაუნდი დაიწყო რახმონოვის მარცხენა ფეხის დაცხრილვით. ჩანდა რომ ეს დარტყმები შავკაცს ანელებს და აზიანებს. ამიტომ მან კიდევ დაითრია ირლანდიელი კლინჩი, თუმცა რაუნდის დასრულებამდე 1 წუთით ადრე გერი გამოძრა, კიდევ გაისროლა რამოდენიმე დარტყმა მარცხენა ფეხში. სპორტსმენებმა წაიჩეხავეს და ეს რაუნდი შეიძლება ითქვას დასრულდა თანაბრად გერის ძალიან მცირე უპირატესობით. საჩემპიონო მეოთხე რაუნდი სპორტსმენებმა დგომში დარტყმების გაცვლით დაიწყეს. გერი ხვდებოდა რომ მისი ჰაიკიკები და ჰალფკიკები მუშაობს. ამიტომ აქცენტი ჰქონდა ისევ შავკატის მარცხენა ფეხზე. თუმცა რახმონოვმა ის გდებით გააჩერა. ერთი მომენტი პარტერშიც ეფექტურად იმუშავა. მერე იყო კლინჩი, კიდევ გდება და ეს რაუნდი შავკატმა აშკარა დომინაციით თავის სასარგებლოდ დაასრულა. მეხუთე რაუნდში მებრძოლებმა გაცვალეს დარტყმები და მალევე დაიწყეს ჭიდაობა, სადაც ყველასათვის მოულოდნელად იენი შავკატის ზურგზე აღმოჩნდა და დაიჭირა ის მახრჩობელაზე. რამოდენიმე წამიანი წვალების შემდეგ შავკატი გამოძრა და დომინანტურ პოზიციაში მოიქცია გერი. ეს რაუნდი ნამდვილად თანაბარი იყო და როგორც შედეგი რახმონოვმა ერთსვლოვანი გადაწყვეტილებით გაიმარჯვა. გერი კი პირველად თავის კარიერაში დამარცხდა, მაგრამ დამარცხდა ამ დივიზიონის ბუგიმენთან თამაბარ ბრძოლაში. მომავალში როგორც გაირკვა, ამ შეხვედრაში გერიმ ისე დაუზიანა ფეხი შავკაც რომ დღემდე ის ვერ მოფერიანდა. გავიდა 2 წელი და რახმონოვი დაზიანებული ფეხის გამო ჯერ კიდევ არ დაბრუნებულა. კარიერაში პირველი მარცხის მერე გერიმ 2025 წელს კიდევ 2 ბრძოლა ჩაატარა. ის შეხვდა 5 რაუნდიანი დაპირისპირებით კარლოს პრატეს, შემდეგ კი 3 რაუნდიანი ბრძოლით UFC-ს ყოფილ ჩემპიონს ბილალ მუხამედს. გერიმ ორივე შერკინება თავის სასარგებლოდ დაასრულა. ორივეში გამარჯვება მოიპოვა გადაწყვეტილებით. თითქოს შავკატთან მარცხის მერე თამამ ირლანდიელი დაღვინდა და გაიზარდა. ის უფრო პატივისცემით ექცეოდა მებრძოლებს და ბრძოლაშიც კი შეიტანა ცვლილებები. ამ ბოლო 2 ჩხუბზე გერი გავიდა გაწერილი გეგმით. მართალია მან ბოლო არც ერთი შეხვედრა არ მოიგო ფინიში და იმასაც ვერ ვიტყვით რომ ძალიან დომინირებდა. თუმცა მაინც იმარჯვებდა, აგროვებდა ქულებს, საჭიროების შემთხვევაში იყენებდა ჭიდაობას, არ ძრებოდა საჩეხაოდ და ზუსტად ამ სტრატეგიამ ის გახადა დივიზიონის მეორე ნომერი. დღესდღეობით ამ დივიზიონის რეიტინგი კი შემდეგნაირად გამოიყურება. ჩემპიონი არის ისლამ მახაჩევი, პირველი ნომერი ჯეკ დელა მადალენა, მეორე ჩვენი გადაცემის გმირი, მესამე მაიკლ მორალესი, მეოთხე ბილალ მუჰამედი, მეხუთე კი კარლოს პრატესი. ზუსტად არავინ იცის რა ელის ამ მომენტში გერის წინ, თუმცა ის დარწმუნებულია რომ მისი შემდეგი ბრძოლა ტიტულზე იქნება ისლამ მახაჩევთან და ამიტომ ამ ბრძოლისთვის მოსამზადებლად ის ჩამოვიდა საქართველოში, კერძოდ კი გორში. ეხლა კი თქვენ იენ მაჩადოგერის შესახებ ყველაფერი იცით და საინტერესოა თქვენი აზრი. თუ მოხდა ეს ბრძოლა და შეხვდა ის ისლამ მახაჩევს სატიტულო ბრძოლით, როგორ ფიქრობთ, როგორ დასრულდება ყველაფერი? დაწერეთ კომენტარებში. იქამდე კი ვრცელდება ინფორმაცია და მე მგონი უკვე დადასტურებულია, რომ იენ მაჩადოგერი წავიდა საქართველოდან. არ ვიცი ზუსტად როგორ არის საქმე, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, მაგრამ ზუსტად ის ვიცი, რომ იენ მაჩადოგერის რომ გაესინჯა ბურგერ ფერედაისი, ის მთელი ცხოვრება დარჩებოდა თბილისში. დღეისათვის სულ ეს იყო და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო სულ ყველას, ვინც ამ არხზე აქტიურობს, იმიტომ რომ თქვენი დამსახურებით ეს არხი არსებობს. მომავალ შეხვედრამდე.